მეფუტკრეობის განვითარების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში ფერმერებისთვის დღეს სკების გაცემა დაიწყო. მიმდინარე წელს 964 სკა რეგიონის ხუთივე მუნიციპალიტეტისა და ბათუმს შემოერთებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ ფერმერებზე თანადაფინანსების პრინციპით გადანაწილდება. ფერმერები მათ შესაძენად ღირებულების 40%-ს, ანუ 94 ლარს გადაიხდიან. აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრის თქმით, ჩერჩევისას პრიორიტეტი კოოპერატივებზე, წარმატებულ და დამწყებ ფერმერებზე გაკეთდა. პროგრამის მიზანს რეგიონში მეფუტკრეობის განვითარების ხელშეწყობა, თაფლის წარმოების ზრდა და ადგილობრივ სამომხმარებლო ბაზარზე ადგილის დამკვიდრების წახალისება წარმოადგენს. აჭარის მთავრობის თავმჯდომარის თქმით, მომდევნო წელს მუნიციპალიტეტებში ლაბორატორიებისა და ხელვაჩაურში თაფლის მწარმოებელი საწარმოს გახსნა იგეგმება. შენ შევიძინე 10 ოჯახი, წელს დაახლოებით 30 ოჯახს კიდევ ახლა მიმაქვს. და ასე რომ ალბათ მთლიანად შევსვლი საფუტკრეს ამ სკებით. ეს გააიოლებს როგორც დარგს და ძალიან შრომასაც კაი შედეგი ექნება. აქვს ამ დარგს განვითარების ძალიან კარგი პერსპექტივა, ამიტომ ვფიქრობთ, რომ უკვე ვიფიქროთ შემდგომ ღონისძიებებზე, რომელიც ითვალისწინებს მის დაფასოვებას, ანუ თაფლის დაფასოვებას, ფუტკართან დაკავშირებულ საკითხებს და ყველაზე მთავარი სერტიფიცირება. წელსაც ვეცადეთ, რომ ეს სამართლიანი ყოფილიყო გადანაწილება. პირველი ერთადერთი რაც ჩვენთვის საინტერესოა, ეს იყოს, რომ ის არის, რომ ამ მიმღებმა იცოდეს მეფუტკრეობა, ასე ვთქვათ, დაკავებული იყოს ამის და დატრენინგებული იყოს და მცოდნე იყოს ამ მიმართულებით. ვფიქრობ, წელსაც 1000-ის დარიგებით ჩვენ წამოვწევთ ამ საკითხს და სამომავლოდ გვაქვს პროგრამა ლაბორატორიის გახსნის კუთხით.